გაცნობის ეტაპი უკვე გავიარეთ, ასე რომ პირდაპირ საქმეზე გადავალ. დამანებე თავი და მე შეგეშვები. ჩემგან თავი შორს დაიჭირე, იმიტომ რომ თუ შენამდე მოვედი, ჩემი პასუხი ძალიან უხეში იქნება ძია. გასაგებია? ბევრი ხალხი ყავს, მაგრამ შეიძლება გონება აბნეულმა მეც დაგკბინო. გათვლა კარგად შეგიძლია, მაგრამ ესეც გავითვალისწინეთ. კარგად გეგმავთ ამას, მაგრამ კუთხეში თუ მიგიმწყვდიეთ, თამაშს ჩაგიშლი. Ama köşeye sıkışırsam გასაგებია? oyunu bozarım dayı. ანგარიში თუ შეიძლება. Ömer misafir. შენ ვერ გამიგე ძია. Anlamadım ama bana hala უმერი დაგტრიალებს თავს, მაგრამ თუ ჯერ კიდევ ვერ დაკმაყოფილდი ჩემით, მადას დაგიკარგავ. პირდაპირ ყელში დაგაჭედებ ტყვიას ძია. გავიგე ძმაო. რომ იცოდე საერთოდ ჭამის დროს ლაპარაკი არ მიყვარს. მაგრამ ახლა უკვე დანაყრებული ვარ. ამიტომ ცოტას გაგანათლებ თუ გინდა, კარგი? მომისმინე. შეკითხვის არსი ასეთია. შეძლებ კი ამ ადამიანის კუთხეში მიმწვდევას? იქნებ პირიქით მე მიგიმწყვდიო კუთხეში. რას იტყვი? ასეა?